მარჩელ მასტროიანი იყო ჩამოსული, ჩვენ ჩამოვიყვანეთ მარჩელ მასტროიანი და წავიყვანეთ სტუმრად სერგოსთან. სერგო მოთხრა: მარჩელო, ჩემ მეზობელს უკვახ. შინაბერა 67 წლის. მოდი რა, აივანზე აგაზრენ ფანჯარაში შეუძვერი რა. მარჩელოს მაგარი ტიპი იყო, აიქე შეუძვრებიო. უცე ფანჯარა იღება და ფანჯარაში ბუკეტით ხელში შედის, ძვრება მარჩელო მასტროენი და ეუბნება: La bella donna umgeris. ესე იგი გული წაუვიდა, დაემართა ისტერიკა. ეკონა როყვე იმ ქვეყნად არის წასული და იქ მიუვიდა მარჩელო.